Я чем изобрет, адамианис шесахе. Лого шекнам, хметва адамиани да райко адамиани шекнис мизани да мизез. Адамиани шекнис шесахе, чем вак, сауліба, да и сауліба арис, тисмир нам уцхадеби. Мерти уцхадебс, мосети на сарметвас, и ми шесахе, чу лого шекнаман адами, и ми шесахе, ту лого шекнаман адами сганева, და იმისი საფეთუ როგორი იყო სამოხედა როგორ დიდ მეტარებაში დაადგინა ერთმა ადამიანმა. გამოცხადების პირველი ციგნი ეს არის დაბადების ციგნი მოსეს ხუთ ციგნეულთაგან და ამ დაბადების ციგში აქვს საუბარი ადამიანის შესაქმის შესახებ. დაბადების პირველი მეორე თავი ეს არის საუბარი იმის შესახებ თუ ღმერთმა როგორ შექმნა სამოთხე და ამ სამოთხეში როგორ შექმნა ადამიანი. ეს პირველი მეორე თავი მთლიანად ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ ღმერთის შემოქმედებას. აი უკვე დაბადების მესამე თავში არის საუბარი იმის შესახებ, თუ ადამი როგორ ცხოვრობს სამოთხეში, მისი პიროვნული ცხოვრება, მისი დაცემა სამოთხეში და მეოთხე თავიდან უკვე ადამი იწყებს ცხოვრება სამოთხის გარეთ. ანუ შეიძლება დავყოთ ადამის ცხოვრება სამ ნაწილად. პირველი ნაწილი ეს არის ადამი როგორც ღმერთის შემოქმედება, წმინდა მართალი კაცი, მას და მასში არსებობს არანაირი უნება. ადამის მეორე ნაწილი ეს არის მისი პიროვნული ცხოვრება სამოთხეში, მისი დაცემა და მესამე ნაწილი მისი ცხოვრების ეს არის უკვე ადამის ცხოვრება სამოთხის გარეთ. კაცობრიობის ისტორიაში ყველა თითეული მოაზროვნე ჭკვიანი ადამიანი, ესენი იყვნენ ფილოსოფოსები, ფსიქოლოგები, წერილები ეძებდნენ ადამიანის მნიშვნელობას, ეძებდნენ თუ რა იყო ადამიანის მნიშვნელობა და არსი ამ ქვეყნად, თუ რა იყო ადამიანის ტკივილი, თუ რა იყო ადამიანის სულიერი განცდები, მაგრამ ამის შესახებ მხოლოდ და მხოლოდ ჭეშმარიტი სწავლება შეიძლებოდა დანახულიყო ბიბლიის ამ პირველ წიგში დაბადებაში. ნეტარი აუგუსტინი ამბობს, რომ ვიცით, რომ ნეტარი აუგუსტინე იყო გატაცებული ფილოსოფიით, სხვადასხვა მოძღვრებებით და ერთ-ერთ ადგილას ამბობს ესეთ რამეს, რომ წავიკითხე პავლე მოციქულის წერილები და ჩემში გახდა ყოველი გაუგებრობა. ეს იმას ნიშნავს, რომ ნეტარი აუგუსტინე როცა მივიდა იმ ჭეშმარიტ სწავლებასთან, თუ საიდან მოდიოდა ადამიანი, თუ რა იყო ადამიანის მდგომარეობა, რასაც პავლე მოციქული დაწვრილებით საუბრობს თავის ეპისტოლეებში, აქედან გამომდინარე მას უკვე გაუქრა მთელი მისი გაუგებრობა, რაც მანამდე მასში არსებობდა. ადამი არის ისტორიული პიროვნება, ნამდვილად ესეთი ადამიანი არსებობდა, მაგრამ ამასთანავე ეს ისტორიული პიროვნება არ არის ჩვენთვის მხოლოდ ისტორია, არამედ ჩვენ დაკავშირებული ვართ ადამთან, დაკავშირებული ვართ იმით, რომ ვიცით, რომ ადამი ეს არის მთელი კაცობრიობის მამა და გამომდინარე აქედან ადამის მდგომარეობა უკვე თავისთავად გადმოვიდა თავის შვილებზე და ესე თითეული ადამიანი, ვინც ამგვარად არსებობდა, ვარ ადამის შვილები, განვიცდით იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც იყო ადამი. ჩვენ ამასთანავე ადამის შესაქმის საუბრისას ხედავთ არა მხოლოდ ადამის შესახებ სწავლებას, არამედ ხედავთ ღვთისმეტყველებასაც, ხედავთ იმას, თუ ვინ არის ღმერთი. ღმერთი ადამის შექმნამდე და სამყაროს შექმნამდე არსებობდა, იყო ისეთი დიდი, როგორიც დღეს არის, მაგრამ სამყაროს შექმნის შემდეგ ღმერთს ჩვენ ხედავთ როგორც შემოქმნის. ამიტომ პირველი ღვთის შესახებ სწავლება ჩვენ გვეძლევა როგორც შემოქმედის შესახებ სწავლება, მეორე ღმერთის შესახებ ჩვენ ხედავთ ღმერთის განგებულებას, თუ ის როგორ განაგებს ადამის ცხოვრება სამოთხეში, თუ როგორ განაგებს ის მთელ სამყაროს და მესამე მხედავთ იმასაც, თუ როგორ უყვარს ღმერთს თითეული არსება, ადამი, ევა, რაც ჩანს იმაში, რომ როცა მოხდა დაცემა და როდესაც ადამი განშორდა ღმერთს, ამის შემდეგ ღმერთი არტოვებს ადამს და ზრუნავს ადამზე. აი ესეთი სამი კითხვა უნდა დავსვათ. მთავარი კითხვა, ისე პასუხის გაგების შემდეგ ჩვენ გავირკვევით ზუსტად იმაში, თუ რა არის ადამიანის ისტორია. პირველი, თუ რატომ შექმნა ღმერთმა ადამიანი.
Ღმერთმა შექმნა ადამიანი არა იმისათვის, რომ ადამიანს ღმერთი ედიდებინა, ღმერთს არ ჭირდებოდა არავისგან დიდება, ის თავის თავშია დიდებული და განდიდებული, არამედ ღმერთმა შექმნა ადამიანი მხოლოდ იმისათვის, რომ ადამიანს მიეღო და ზიარებოდა ადამიანი იმ დიდებას, რომელი დიდებას ღმერთშია. აი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის შექმნის მიზეზი. აი მეორე, თუ როგორ და როგორ ხნის ღმერთი ადამიანს, აი ამის შესახებ უკვე ჩვენ დაბადების წიგში. ვასილი დიდი ამბობს, რომ ადამიანის ისტორია იწყება სიტყვებიდან: ღმერთკაცი ხატად და მსგავსად ჩვენდა. ეს არის დაბადების პირველ თავში შექმნის მეექვსე დღეს, როცა ღმერთმა შექმნა ყველაფერი, შექმნა ცა, მიწა, შექმნა ფრინველები, ცხოველები, შექმნა ყოველივე, რაც კი არსებულია ამ ქვეყნად, და ამის შემდეგ დასასრულს შექმნა ადამიანი თავის ხატად და თავის მსგავსად. რას ნიშნავს ადამიანის შექმნა ხატად და მსგავსად? ხატება ეს არის ის მარადიული თვისებები ადამიანში, რაც ღმერთმა მარადიულად მიანიჭა ადამიანს. ეს არის უკვდავი სული, ეს არის მოაზროვნებობა და ეს არის თავისუფალი ნება. ხოლო მსგავსება, ეს არის მდგომარეობა, რომლის მიხედვითაც ადამიანი უნდა იმსგავსებოდა ღმერთს, ადამიანი უნდა განვითარებულიყო და ის იმდენად უნდა მიახლებოდა ღმერთს და ღმერთი იმდენად უნდა დაეტია თავის თავში, რომ მისი დაცემა შემდეგში არ მომხდარიყო. მისი სვლა ღვთის მარადიულობაში ეს იქნებოდა მარადიულად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ღმერთი, როგორც ვიცით, არის მარადიული, ღმერთი, როგორც ვიცით, არის მიუწვდომელი არსება და მიუწვდომელ არსებაში ადამიანი მიუწვდომლად და მარადიულად მიდის. ესეთი სიტყვა გრიგონოსის ნათქვამი ამბობს, რომ მარადი საკუთარ თავზე მაღლა. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი მარადიულად და მარადი საკუთარ თავზე უნდა მაღდებოდეს. ეს არის ზუსტად ის მეორე მდგომარეობა, მსგავსება, რითაც ადამიანი მარადიულად უნდა წარიმართოს ღმერთში. ღმერთმა წერია ბიბლიაში, რომ მიწის მტვრისგან შექმნა ადამის სხეული. ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი არა მიწისგან, არამედ მიწის მტვრისგან ქმნის. ანუ ღმერთის ძალმოსილება იმდენად დიდია, რომ მას შეუძლია მიწის მტვრისგანაც კი შექმნას ადამიანის სხეული. თუ ადამიანის სხეულს უფრო დავაკონკრეტებთ, ის თავის თავში მოიცავს ოთხ სტიქიონს, ოთხ ბუნებას. ეს არის ცეცხლი, მიწა, ჰაერი და წყალი. მაგრამ ეს ოთხი სტიქიონი ისე შეამხარა ღმერთმა ადამიანის სხეულში, რომ ის ერთ ბუნებად გვიცხადება და ერთ ბუნებად გვევლინება. მეორე, როცა ღმერთმა შექმნა უკვე ადამიანის სხეული, წერია, რომ ღმერთმა შთაბერა ადამიანს სიცოცხლის სული. ეს რას ნიშნავს? ცოცხალი სული შთაბერა ადამიანში და სული შექმნა. ამის შესახებ ზოგიერთი ამბობდა, რომ ეს თითქოსდა ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა თავისი ნაწილი უბოძა ადამიანს. მაგრამ ეს არ არის სწორი სწავლება, იმიტომ რომ თუ ადამიანის სული არის ღვთის ნაწილი, მაშინ მას არც მცნება უნდა სჭირდებოდეს, მაშინ ის დაუცემელიც უნდა იყოს, როგორც ღმერთი. მაგრამ ხედავთ ჩვენ რეალურად, რომ ადამიანში და ადამში არ იყო ეს თვისებები, რამედო ვიცით, რომ ადამი დაეცა. და რა კი ადამი დაეცა, ეს იმას ნიშნავს, რომ ის არ იყო ღვთის ბუნების ნაწილი, არამედ ის იყო შექმნილი ცოცხალ სულად და ღმერთმა არაფრისგან შექმნა ადამიანის სული. თეოდორე დე კვირელი ამახვილებს ერთ-ერთ ესეთ სიტყვაზე: შთაბერა. რას ნიშნავს თუ ეს სიტყვა? წერია ესე, რომ შთაბერა პირსამისა სული სიცოცხლისა. შთაბერას როცა მოვიაზრებ, ამბობ თეოდორე დე კვირელი, რომ ვერანაირად ვერ ვიყვით და ვერ გავიაზრებ იმას, რომ შთაბერაში რაიმე მატერია მიგულისხმოთ. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანის სული არის არამატერიალური არსება, ის არ არის მატერია. ამასთანავე შთაბერვაში იგულისხმება ისიც, რომ შთაბერვა ეს არის ღმერთისთვის ძალიან მარტივი მოქმედება და აი აქედან გამომდინარე არის დასკვნა ესეთი, რომ ადამიანის სული არის არამატერიალური და ადამიანის სული არის არსება, რომელსაც ღმერთი ძალიან მარტივად ქმნის. გრიგო ღვთისმეტყველი ამბობს ადამიანზე და ესეთი გაკვირვებით საუბრობს, რა არის ადამიანის სული და სხეული. ამბობს, რა არის ნამდვილად და როგორ შეამყარა ღმერთმა და როგორ შეძლო ღმერთმა ეს საოცრება, რომ ერთად იყოს
სულიერი და მატერიალური. როგორ შეიძლება ერთად იყოს ზეციური და მიწიერი. როგორ შეიძლება ერთად იყოს უკვდავი და მოკვდავი. და ჩვენ ხედავთ ამას მხოლოდ მხოლოდ ადამიანში. როდესაც ანგელოზებზეა საუბარი, ანგელოზებზე საუბრის დროს ჩვენ ვიცით, რომ ანგელოზი არ არის ესეთი ორი ბუნებისგან შემყარებული არსება, როგორც ადამიანი. ანგელოზი არის მხოლოდ სული, ხოლო ადამიანი ეს არის სულის და სხეულის ერთობა. ამიტომაც ამბობდნენ წმინდა მამები, რომ ადამიანი არის გვირგვინის შემოქმედების, იმიტომ რომ ადამიანი თავის თავში მოიცავს როგორც მატერიალურ სამყაროს, ასევე თავის თავში მოიცავს სულიერ სამყაროს. ანუ ადამიანი არის არსება, რომელიც ქმნილებათა შორის უპირატესი არსებაა. პირველი სამების ესეთი ცხადი გამოცხადება არის ადამიანის შესაქმის დროსაც, არის ესეთი სიტყვები: ქმნეთ კაცი ხატად და მსგავსად ჩვენთან. ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი ჭობს, ღმერთი ესაუბრება მეორე პირს, რაც უკვე ჩანს იმაში, რომ ქმნეთ, ანუ მიმართავს მეორე პირს, და აქ არის ზუსტად სამების ჭობა. თუ ღმერთი როდესაც ქმნიდა ექვს დღეში სამყაროს, ყოველი დღის დასაწყისში ღმერთი ამბობს, რომ თქვა ღმერთმა და იქმნა. მაგრამ როცა ღმერთმა ადამიანი შექმნა, უკვე ადამიანი იქნება განსხვავებულად. ღმერთი ამ დროს ჭობს, არამხოლოდ თქვა ბრძანებით, არამედ ღმერთმა განიზრახა თავის თავში მოხდა ჭობა სამების პირთა შორის, რომ ადამიანი შეექმნა. გრიგოლ მოსელი ამბობს, რომ ზოგიერთი ფილოსოფოსები ფიქრობენ იმას, რომ ადამიანი არის გვირგვინი იმით, რომ ის არის მომცველი შესაქმისა ყოველივე გარე სამყაროსი, მაგრამ ამბობს, რომ ფილოსოფოსები ვერ მიწვნენ უფრო იმ დიდ ღირსებას ადამიანისას, რომ ის არის ღვთის ხატი. ფილოსოფოსებმა თქვეს, რომ ადამიანი არის სამყაროს იპოსტასი, მაგრამ ვერ გულისხმობენ და ვერ მიწვნენ იმ დიდ ჭეშმარიტებას, რომ ადამიანი არის არამხოლოდ სამყაროს იპოსტასი, არამედ ადამიანი არის თვით ღმერთის ხატიც. გრიგოლ პალამა საუბრობს ადამიანის შესახებ და ამბობს ესეთ რამეს, რომ თუ ვიტყვით, რა არის ადამიანში ღვთის ხატება, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ არის გონება. იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანში ყველაზე უფრო დიდი, უმაღლესი თვისება, რაც არის, ეს არის გონება. ხოლო სხვა დანარჩენი არის ის, რასაც გონება მართავს. აქედან გამომდინარე უნდა ითქვას ის, რომ ადამიანში უპირატესი არის გონება. და რა კი უპირატესი არის გონება, მაშინ უნდა ითქვას ისიც, რომ ღვთის ხატად არის შექმნილი გონება. გრიგოლ პალამა საუბრობს იმის შესახებაც, რომ ადამიანი არის არამხოლოდ ღვთის ხატი გონებით, არამედ ადამიანი არის მთლიანად პიროვნება თავისი სული და სხეული ღვთის ხატი. აქ გრიგოლ პალამა ამბობს იმასაც, რომ ადამიანი აქაც გამორჩეულია და გამოკვეთილია მისი არსება ანგელოსთან მიმართებაში იმითაც, რომ თუ ანგელოზი ღვთის ხატია სულით, ადამიანი არამხოლოდ სულით, არამედ ადამიანი ღვთის ხატი არის თავისი სხეულითაც. ეს ნიშნავს იმას, რომ ანგელოზი სულით ხარობს, ღმერთში სულით არის ღმერთს დაკავშირებული და მისი ნეტარება და მისი სიხარული არის სულიერი, მაგრამ ადამიანის შემთხვევაში არის სხვანაირად. ადამიანი, როგორც მთლიანი არსება სულისა და სხეულის, ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია ღმერთში ნეტაროს როგორც სულით, ასევე სხეულითაც. მას შეუძლია ღვთაებრივი ნეტარება განიცადოს როგორც სულით, ასევე სხეულითაც, რაც მოხდება მეორედ მოსვლის დროს. ადამიანის ხატებაზე, რომ ის არის სულით და სხეულითაც, ღვთის ხატი ამის შესახებ საუბრობს არამარტო ესეთი დიდი წმინდა მამა გრიგოლ პალამა, არამედ ამის შესახებ საუბრობს ესეთი დიდი მამა, რომელიც არის ირინეოს ლიონელიც. მაგრამ რატო არის და მაინც განსხვავებით გამოკვეთილად, როცა ადამიანში საუბრობენ, თუ რა არის ადამიანის ხატი, ამ დროს ადამიანის გონებაზე დანახულებული ყურადღება და მის შინაგან ადამიანზე. ვასილი დიდიც ამბობს, რომ თუ ვიტყვით, რა არის ადამიანში ღვთის ხატი, მე ვიტყვი, რომ ეს არის გონება და შინაგანი კაცი. აქ ამბობს ვასილი დიდი იმას, რომ მაგალითად მოყავს ესეთი მაგალითი: თუ კაცს მოვაჭრით ხელს, მას რჩება განცდა იმის, რომ მე ისევ მე არსებობს. თუ კაცს მოვაჭრით ფეხს, მას რჩება ისევ მის განცდა, რომ მე ისევ მე დარსებობს. ანუ ადამიანის მე არის შინაგანი კაცი და არა სხეულის ნაწილები. მაგრამ როდესაც ესეთი გაყოფა ხდება
აზრთან, რომ არის ნაწილი აზრი ესეთი მამების, რომ ადამიანში ღვთისხატი გონებაა და შინაგანი კაცი, ეს საკმაოდ უნდა ეწინააღმდეგება იმას, რომ ადამიანი ამასთანავე არის მუდმივად ღვთისხატი. იმიტომ რომ თუ არის ადამიანში უპირატესი ნაწილის პოვნა, უპირატესი ნაწილის დანახვა, ამ დროს რა თქმა უნდა ღვთისხატება ამ უპირატეს ნაწილს მიენიჭება, მაგრამ როცა მთლიანად ადამიანზეა საუბარი, ამ დროს რა თქმა უნდა ადამიანი მთლიანად არის ღვთისხატი. ჩვენ ხედავთ დაბადების წიგნის მეორე თავში ღმერთმა როგორ მიიყვანა ადამიანთან ცხოველები, როგორ მიიყვანა ფრინველები და როგორ უწოდა ადამიანმა ყველა ცხოველს თავისი სახელი და ყველა ფრინველს თავისი სახელი. აქაც ჩანს ის, რომ თუ ღმერთი როგორ განადიდებს ადამიანს სამოთხეში, ესეთი აზრი არსებობს, რომ ღმერთმა დაიწყო, რაც ჭეშმარიტად ჩანს თვითონ დაბადების წიგში, რომ ღმერთმა დაიწყო თვითონ სამყაროს შექმნა, მაგრამ ღმერთმა სამყაროს შექმნა, სამყაროს სრული სახე დაასრულა ადამიანთან ერთად. ანუ ნიშნავს იმას, რომ ღმერთი ადამიანს არსებას ქმნის ამ ფორმად, რომელიც იქნება მისი მეგობარი და რომელიც იქნება მისი მსგავსი. პირველი სამოთხის შესახებ სწავლებაც არის შემდეგი, რომ არის სხვადასხვა აზრი და არის ესეთი კითხვა დასმული, თუ როგორი იყო სამოთხე, ის იყო მხოლოდ სულიერი თუ მხოლოდ გრძნობითი. ამის შესახებ იოანე დამასკელი ამბობს, რომ სამოთხე იყო როგორც გრძნობითი, ასევე სამოთხე იყო სულიერი. აი, როგორც ადამიანი არის გრძნობითი არსება და როგორც ადამიანი არის სულიერი არსება, ასევე ორგვარი იყო სამოთხე. სამოთხე იყო გრძნობითიც და სამოთხე იყო სულიერიც და ადამიანს ამ სამოთხეში სულიერად და გრძნობითაც ნეტარებდა. ევაშეკმაში შექმნის შესახებ ჩვენ ხედავთ, რომ ესე იქნება ევა, ღმერთმა დააძინა ადამი, წერია, რომ დაზდო ღმერთმა განკვირვება ადამს და დააძინა, აიღო მისი ფერცხალი ერთი გვერდისა და აღმოუსო ხორცით ამის წილ და ამ ფერცხალიდან, ანუ ეს ნიშნავს ნეკნს, ამისგან შექმნა უკვე ღმერთმა ევა. ანუ აქ არის უკვე მეორე პიროვნების შექმნა. ჩვენ ხედავთ, რომ ღმერთმა შექმნა სამოთხეში არაერთი პიროვნება, არამედ ორი პიროვნება. ვიცით, რომ ღმერთი არის სამება, სამი პირი, ერთი ბუნება. ამ სამ პირს უყვარს ერთმანეთი და მისი ხატის, რა თქმა უნდა, ყოფილიყო მისი მსგავსი. ანუ ნიშნავს იმას, რომ თუ ღმერთი შექმნიდა თავის ხატს, თავის მსგავს არსებას, მაშინ თავის ხატშიც უნდა ყოფილიყო არაერთი პირი მარტო, არამედ მას უნდა ყოლოდა მეორე პირი, მისი ერთი ბუნების თანაზიარი, რომელიც მას ეყვარებოდა და რომელთა შორისაც იქნებოდა განუსაზღვრელად დიდი სიყვარული. აი, როგორი იქნებოდა სამოთხეში გამრავლება, რასაც ღმერთი აკურთხებს ადამს და ეუბნება, რომ გამრავდი დინაყოფიერად. ამის შესახებ არ არის ესეთი სუსტი გარდამოცემა წმინდა მამათაგან და ესეც გამომდინარე იქედან, რომ საერთო წმინდა მამები არ ღვთისმეტყველებდნენ და არ საუბრობდნენ იმ თემაზე, რომელი თემაც არ მომხდარა და რაც უკვე არ არის განცხადებული. ანუ ვიცით, რომ ადამს და ევას სამოთხეში შვილი არ ყავდათ, ისინი დაცემის შემდეგ, როცა სამოთხიდან განიდევნენ, ამის შემდეგ იყოლება მათ პირველი შვილი კაენი, მეორე აბელი და ესე გრძელდება მათი ცხოვრება. მაგრამ ვერ ხედავთ დაუცემელი ადამის და ევას შვილს. აქედან გამომდინარე ამბობენ წმინდა მამები, რომ არ ვიცით ზუსტად როგორ იქნებოდა გამრავლება, მაგრამ რაკი ღმერთმა თქვა, რომ იქნებოდა გამრავლება, ნამდვილად იქნებოდა, მაგრამ ეს ჩვენი გონებისთვის არის მიუწვდომელი. გადავიდეთ მესამე ესეთ კითხვაზე, თუ რა მოხდა და რა დაემართა ადამიანს. როცა ვხედავ ჩვენ, რომ ღმერთმა წმინდა შექმნა ადამი, ღმერთმა უგუნებელი შექმნა ადამი, ღმერთმა მართალი შექმნა ადამი და მასში არიყო არანაირი უკეთურება, მასში არიყო არანაირი ბოროტება, დღეს უკვე რეალურად ვხედავ ჩვენ, რომ ადამიანში არსებობს ისეთი თვისებები, რომელ თვისებებსაც ჩვენ ვერ ხედავთ პირველ შექმნილ ადამიანში. ანუ დღეს არის ადამიანში ბოროტი თვისებები, არის შური, არის ღვაწლი, არის სხვადასხვა უკეთური თვისებები და აქედან გამომდინარე უკვე ბუნებრივად იბადება კითხვა, თუ რა მოხდა, რა დაემართა ადამიანს და რა არის ის, რამაც სახე იცვალა და ფერი იცვალა ადამიანში.
ესეც განცხადებულია უკვე დაბადების მესამე ციკლში. მესამე დაბადების მესამე თავში. აქ არის საუბარი იმის შესახებ, თუ როგორ მივიდა ეშმაკი გველის სახით ევასთან, როგორ აცხუნა მან ევა, შემდეგ ევა როგორ მიიტანა აკრძალული ნაყოფი ადამთან და როგორ იხნი ადამაც ეს აკრძალული ნაყოფი და ხედავთ თუ როგორ განშურდა ორივე ღმერთს. სამოთხეში ჩვენ ხედავთ სამ ხეს, ეს არის ხე ცნობადისა, კეთილისა და ბოროტისა, მეორე ეს არის ხე სიცოცხლისა და მესამე ეს არის ყოველი ხე. რას ნიშნავს ეს სამი ხე? ამ სამი ხის შესახებ მრავალი წმინდა მამა საუბრობს, არის სხვადასხვა აზრი, სხვადასხვა განმარტებები. ეხლა ყველას ვერ მოყვებით, მაგრამ თავს შევეხოთ. როგორც იოანე დამასკელი ამბობს, რომ ხე სიცოცხლისა და ხე სიცოცხლისა ეს იყო უკვდავების ხე, ეს იყო მარადისობის ხე, ხე ყოველი ეს იყო სამყარო, შექმნილი სამყარო, რომელიც ხმების უფლებაც მისცა მეთმა ადამს, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამს უნდა შეეცნო მთელი სამყარო და ამ სამყაროსთან სამყარო შეცნობის მიერ ადამი უნდა ამაღლებულიყო იმ მდგომარეობამდე, რომ მას უნდა შეეცნო, რომ ამ სამყაროს ყავდა თავისი შემოქმედი. მესამე ხე, ეს არის ხე ცნობადისა, კეთილისა და ბოროტისა და ამის შესახებ ამბობენ, რომ ეს იყო ცნება მიცემული ადამისთვის, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამი თავისი არჩევანით ამ ცნობის დაცვით მას უნდა ერჩია ღმერთი. ამ ეს იყო ხე, რომლის მეშვეობითაც ადამი ისე უნდა ამაღლებულიყო, რომ მას დაეცვა ეს ცნება და სრულად ღმერთში განთქმობილიყო. წერია ესეთი სიტყვა ბიბლიაშიც, რომ მოიყვანა ღმერთმა კაცი, რომელიც შექმნა და დაადგინა იგი სამოთხესამა საშუბილისასა საქმედ მისა და დაცვა. ეს სიტყვა ძითხოვს გამარტებას, რას ნიშნავს საქმედ და დაცვა. აქ არანაირად არ არის ის აზრი მოაზრებული, რომ თითქოს და ადამს იქ სამოთხეში უნდა ემუშაკა, უნდა ემუშავა ფიზიკურად, არამედ აი ზუსტად საქმედ და დაცვად ეს გულისხმობს იმას, რომ ადამს აი ეს მესამე ხე, რომელიც არის ხე ცნობადისა, კეთილისა და ბოროტისა, ანუ ამ ხის მიმართებაში მას უნდა დაეცვა ცნება, ამ ხის მიმართ ის უნდა ყოფილიყო ისეთი ერთგული, როგორც უთხრა მას ღმერთმა, რომ არეჭამა ხის ნაყოფი და ამის ამ ხის მიერ ის შეიცნობდა სრულად ღმერთს. რატომ იეცა ადამს ცნება? ამის შესახებ იოანე უფრო პირი ამბობს, რომ ცნება მიეცა ადამს იმისათვის, რომ როგორც ადამი, რომელიც განაგებდა მთელ სამყაროს, ადამი, რომელიც ამქვეყნად ყველაფრის და ყოველივეს გამგებელია, მისთვის აუცილებელი იყო ყოფილიყო ერთი ისეთი რამე, რასთანაც ის ვერ მივიდოდა, ანუ ის მიმართებაშიც მას ეკნებოდა აკრძალვა და ესეც იმისათვის, რომ ამის მიერ ადამ შეეცნო, რომ არასრულად თვითონ არის სამყაროს ღმერთი, არამედ სამყაროს ყავს თავისი შემოქმედი და სამყაროს ყავს ღმერთი. ესეც ამ ცნებაში ვხედავთ, რომ ეს ღვთისგან იყო ეს ცნება, ღვთისგან იყო ეს ხე სიცოცხლისა, კეთილისა და ბოროტისა ცნობადისა, მაგრამ ხე ცნობადისა, კეთილისა და ბოროტისა, მაგრამ ეს იყო ისევ იმისათვის, რომ ღმერთს, ადამიანს შეეცნო ღმერთი. ამ ხეშიც ჩანს ის, რომ როცა ღმერთმა უთხრა არჭამოთ თორე მოკვდებით, უკვე ღმერთი ადამს უცხადებს იმ რეალობას, იმ სინამდვილეს, რაც უკვე არსებობს. ეს არის ის, რომ უკვე არსებობს სიკვდილი. ანუ ნიშნავს იმას, რომ უკვე არსებობს ანგელოზი, რომელიც მოკვდა, რომელიც განშორდა ღმერთს და რომელიც ღმერთის გარეშე არსებობს. საერთოდ სიკვდილი, სულიერი სიკვდილი ნიშნავს იმას, რომ როდესაც გონიერი არსება იწყებს უკვე ღვთისმადლის გარეშე არსებობას და ის განუდგება ღმერთს, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ესეთი გონიერი არსება არის მკვდარი. მაგრამ სამოთხეში, რომ ხედავ ჩვენ ეშმაკს, ამ ხეს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს უკვე საცდური იყო ადამისთვის. იმიტომ რომ თუ თანმიმდევრობით შევხედავთ თვითონ ტექსტის თანმიმდევრობას, დავინახავთ, რომ როცა ღმერთმა ადამი შექმნა, მას ცნება მისცა, რომ არ ეჭამა. ამის შემდეგ გადის დრო და ღმერთი ადამის ნეკნისგან ქმნის ევას,
და ივანი ახლება ამხეს, ევაღებულობს ამხის ნაყოფს, ამის შემდეგ ადამიანს მიართმევს და აი ამით იწყება ადამიანის დაცემა. ანუ ნიშნავს იმას, რომ იყო დრო, რომ არსებობდა ეს ხე, არსებობდა სამოთხეში ეშმაკი, მაგრამ ის იყო მოქმედი, მას არანაირი ძალა არ გააჩნდა და მას არანაირი მისი უფლება არ გააჩნდა, რომელს ამ ისეთი გარეკეთებინ ადამიანისთვის, რომ ადამი ჩავარდნილიყო, იძულებით ისეთ მდგომარეობაში, რომ ერთისთვის უარი ეთქვა. ეშმაკზე არის ესეთი სწავლებაც, თუ რატო ებრძოდა ეშმაკი ესე გამწაღებული ადამიანს, ადამს და ევას. ჩანს, რომ ეშმაკი არ ებრძვის სამყაროში სხვა ქმნილებებს, არამედ პირდაპირ მისი ბრძოლის ობიექტი არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანი. და ესეც იმიტომ, რომ ეშმაკი, რომელიც განუდგა ღმერთს, განუდგა მშვენიერებას, სილამაზეს, ეს იმას ნიშნავს, ის უკვე ვერ იტანს ღვთაებრივ მშვენიერებას, ღვთაებრივ სილამაზეს. და როცა ღმერთმა შექმნა ადამიანი თავის ხატა და თავის მსგავსად, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანმა ღმერთმა შექმნა მეორე არსება, რომელიც იქნებოდა ღმერთის მსგავსი, ანუ იქნებოდა ისეთივე მშვენიერი, ისეთივე ლამაზი, როგორიც ღმერთია. და თუ ეშმაკმა ვერ აიტანა თავიდანვე ღმერთის ეს მშვენიერება და განუდგა მშვენიერებას, უკვე ბუნებრივია ისიც, რომ უკვე ის ვერ იტანს ადამის მშვენიერებასაც და იწყებს ადამთან ბრძოლას. მესამე თავი იწყება ესეთი სიტყვებით: ხოლო გველი იყო უგონიერეს უფრო ის ყოველთან ხეცს და ქვეყანასა ზედა. აი ეს საინტერესო სიტყვა, რომ გველი იყო უგონიერეს, ანუ რას ნიშნავს ეს? ღმერთმა რომ შექმნა გარესამყარო, რომ შექმნა ცხოველები, ფრინველები, რა თქმა უნდა მათ შორის იყო უპირატესობა გამომდინარე იქედან, რომ ზოგიერთი ცხოველი თავისი ჭკუით, თავისი ინსტინქტით აღემატებოდა მეორეს. აქედან გამომდინარეა გველზე ნათქვამი, რომ გველი იყო გონიერი არსება ამ ქმნილებათა შორის, ანუ გველი იყო ისეთი არსება, რომელიც გამორჩეული იყო ცხოველთა შორის და ქვეწარმავალთა შორის, მაგრამ ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ გველი იყო მოაზროვნე არსება. უბრალოდ ის ცხოველთა შორის იყო გონიერი. და ღმერთის დაშვებით ზუსტად ეშმაკი ამ გველში შედის, ამ გონიერ არსებაში შედის, რომელიც ცხოველთა შორის არის გონიერი და მისი მეშვეობით ებრძვის ადამიანს. ესეც ნიშნავს იმას, რომ ღმერთის განგების გარეშე არაფერი არ ხდება. ჩვენ უცალკეთულობ დაბადების ამ პირველ, მეორე, მესამე თავს, აქ მთლიანა თითეული მუხლი არის ღვთის განგებით სავსე და აქედან გამომდინარე ჩვენ ამ მუხსაც მხოლოდ თუ გამარტავთ, გამარტავთ, გამომდინარე იქიდან, რომ ჩავწდებით ღვთის სიბრძეს და ღვთის განგებულებას. თუ რატო დაუშვა ღმერთმა, რომ ეშმაკი დამკვიდრებული იყო გველში და გველის სახით მისულიყო ადამიანთან და ევასთან. ესეც ნიშნავს იმას, რომ გრიგოლ პალამანოვს ამის შესახებ, რომ როცა ღმერთმა ადამი სამყაროს მეფედ დააგდინა და მიცა უფლება იმის, რომ ადამს ყოველივესთვის და ყველაფრისთვის სახელი დაექმნა, ეს მოიცავდა თავისთავად იმასაც, რომ ადამმა შეიცნო მთელი გარესამყარო. გველსაც, რომ სახელი გველი ჰქვია, ესეც ადამმა უწოდა მას სახელი და ადამი იყო გველის მეფე და გველი იყო მისი მსახური. მისი მსახურის მეშვეობით, ადამის მსახურის მეშვეობით მიდის ევასთან. ესეც იმას ნიშნავდა, რომ აქ ბუნებრივად და ძალიან მარტივად უნდა ეფიქრა ევას, მარტივად უნდა ეფიქრა ადამსაც ისიც, რომ შეუძლებელი იყო ჭეშმარიტება და სიმართლე მოსულიყო მათი მსახურებიდან. თუ ესენი იყვნენ დადგენილი ამ ქვეყნად როგორც მეფეები, თუ ადამი მეფეა, მაშინ მეფეს არ შეშვენოდა ის, რომ მას ესმინა მისი მსახურისთვის, არამედ მისი მეფობის ნიშანი იყო ის, რომ მას ემართა თავისი მსახური, ხოლო სმენი მხოლოდ ან მხოლოდ ერთისთვის, თავისზე უპირატესისთვის უნდა ესმინა, რომელიც იყო ღმერთი. გველის მისვლა ევასთან ჩანს ესე, რომ მიდის გველი დედაკაცთან და ეუბნება: არასჭამოთ ხომისაგან ხისა სამოთხისა. ესე გითხრა თუ ღმერთმა, ეკითხება ევას გველი. ევა პასუხობს, რომ ხომისაგან ნაყოფისა სამოთხისა ვჭამოთ, ხოლო ნაყოფისაგან ხისა, რომელ არ შორის სამოთხისა, თქვა ღმერთმა: არასჭამოთ მისგან, არც არ შეეხნეთ მას,
რათა არ მოკვდეთ. აქ ჩანს ისიც, რომ ღმერთი, აქ ჩანს ისიც, რომ გველი, რომელიც ადამიანის მეუფების ქვეშ იყო და გველი, რომელსაც ადამიანმა თავისი სახელი უწოდა და გველი, რომელიც ადამიანს დაევაცხედა და არ იყო მეტყველი, უკვე დღეს მიდის ევასთან და მეტყველებს. ანუ ის ელაპარაკება ევას. აქედან გამომდინარე, მარტივად უნდა ეფიქრა ევას ისიც, რომ გველი უკვე არ არის ის არსება, რომელი არსებაც იყო მანამდე. აქაც უკვე ბუნებრივად უნდა დაბადებოდა ევას და ადამს ეჭვი იმის შესახებ, რომ აქ ხდება რაღაც სხვა. საინტერესოა ერთი რამე, რომ ღმერთმა როცა მცნება მისცა ადამს, უთხრა, რომ არ ეჭამათ მისგან, ამ ხისგან. მაგრამ ევა ამ ცოდვას ამძაფრებს და ამბობს, რომ არამხოლოდ ჭამა, არამედ არცა შეეხნით მას, ესე გითხრა ღმერთმა, რაც არ არის მართალი, იმიტომ რომ ღმერთს არ უთქვამს ადამისთვის, რომ არცა შეეხნეთ, არამედ გითხრა, რომ არ ეჭამა. ხოლო ესე შეხება და უკვე ცნების ესეთი გამძაფრება არის მხოლოდ ან მხოლოდ ევასგან. ამბობენ, რომ პირველი, როცა პირველი ცოდვის ნაყოფი მიიღო ევა, ამის შემდეგ ევა მიიტანა ეს ნაყოფი ადამთან, იხმია ადამაც ეს ნაყოფი მიიღო, ეს აკრძალული ნაყოფი, და ორივე განშიშვნენ. განშიშვნიდან ნიშნავს იმას, რომ ის მადლი, რომელი მადლითაც იყვნენ შემოსილები ადამი და ევა, რომ უკვე ეს მადლი მათ მოშორდათ. და აქ რეალურად ნახა ორივემ, რომ ის, რასაც ეშმაკი პირდებოდა, მოხდა არა ისე, როგორც პირდებოდა, არამედ პირიქით საწინააღმდეგოდ. როდესაც მივიდა ეშმაკი ევასთან, ისეთი სიტყვები უთხრა, რომ ჭამეთ ეს ნაყოფი და თქვენ იქნებით როგორც ღმერთი. მაგრამ ხედავს ევაც, ხედავს ადამიც იმას, რომ ამ ნაყოფის ჭამის შემდეგ არა ღმერთის მსგავსები ხდებიან, არამედ პირიქით ღმერთის მადლი შორდება ორივეს. რა მოუტანა ცოდვამ ადამს და ევას? ცოდვის შედეგად ადამმა დაკარგა ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც იყო, ანუ ის ნეტარებითი და სამოთხისეული მდგომარეობა, და პლუს ამას დაკარგა ის მდგომარეობაც, რომელი მდგომარეობაც უნდა მოეპოვებინა მას მცნების დაცვით. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ როცა ადამი დაიცავდა მცნებას, ის ისე ამაღდებოდა ღმერთში, რომ მოხდებოდა მისი სრული გაღწყობა. ანუ ადამი ცუდი კარგავს მდგომარეობას, კარგავს იმ მდგომარეობას, რომელშიც მყოფობს, და კარგავს იმ მდგომარეობას, რომელიც მას უნდა მოეპოვებინა. მაგრამ ამას პლუს კიდე მესამე ხდება, ერთი მდგომარეობის შემატება ადამის ბუნებაში, რომ ადამის ბუნებაში უკვე შემოვიდა სიკვდილი და ხცნილება. ამასთანავე ცოდვამ ხედავთ, რომ მოუტანა და შეცვალა ადამიანის ცნობიერებაც და ადამიანის ხედვაც. რაში ჩანს ეს? როდესაც შეიქმნა ადამიანის გვერდისგან ევა, ამ დროს ღმერთი ამბობს, რომ ამას ეწოდოს ცოლ. ანუ ის ევას უწოდებს ცოლს. მაგრამ დაცემის შემდეგ ხედავთ, რომ როცა ღმერთი მიდის ადამთან და ეკითხება ადამ სადახარ და ადამ რა დაგემართა, ამ დროს ადამი პასუხობს, რომ დედაკაცი, რომელიც შენ მომეცი, მან მაცნუნაო. უკვე შეცვალა ადამის დამოკიდებულება ცოდვამ თავისი ცოლის მიმართებაშიც, და უკვე მას არაცოლს, არამედ დედაკაცებს ძახეს. ეს ერთი შეიცვალა ადამიანის და ადამის მიმართება, ადამიანის მიმართებაში, ევას მიმართებაში, და მეორე მოხდა ისიც, რომ ადამმა დაკარგა ჭეშმარიტი ხედვა ღმერთის. ესეც რაში ჩანს? ჩანს იმაში, რომ როცა ღმერთი მიდის ადამთან, ამ დროს ადამი ხის უკან იმალება და ადამი ფიქრობს ამით, რომ თითქოს და ღმერთს დაემალება. ესეც არის უკვე რეალურად ჭეშმარიტი ღმერთის ხედვის დაკარგვა, იმიტომ რომ შეუძლებელია, როგორ შეიძლება ადამიანი დაემალოს ღმერთს, თუ მან იცის, რომ ღმერთი ყოვლის ხედველია. ან როგორ შეიძლება ადამიანი დაემართოს და დაემალოს ღმერთს, როცა ხედავს, რომ ღმერთი ყველგან და ყველაფერში მყოფობს. მაგრამ ჩანს, რომ ადამი როცა ხის უკან იმალება, მან უკვე დაკარგა ღმერთის მიმართებაში ეს ხედვაც, და უკვე ის ვერ ხედავს ღმერთს იმ სიდიადით, ღმერთს ვერ ხედავს ისეთი სიდიდით, როგორითაც ნამდვილად იყო ღმერთი. დაცემის შემდეგ ღმერთი ორგზის მივიდა ადამთან, რას ნიშნავს ორჯერ და ორგზის მისვლა ადამთან? ესეც წერია, რომ როცა მიიღო ნაყოფი ადამმა და ევამ აკრძალული ნაყოფი, ამის შემდეგ მიდის ღმერთი.
ეს მათხმა უფლისა ღვთისა მავალისა სამოთხესა შინა, მიმწუფლი და დაიმამეს ადამსა და ცოლი მისი, პირისა და უფლისა ღვთისა საშუალხესა სამოთხესასა. და უწოდა უფალმა ღმერთმა ადამზა ყვამას, ადამსა და ხარა. აქ ჩანს ორი ღვთისმისულ ადამთან. პირველი ის, რომ ეს მათხმა უფლისა მავალისა სამოთხესა შინა, ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი ჯერ კიდევ ეცხადება ადამიანს დაცემულ ადამს ჩუმად. ჩუმად ნიშნავს იმას, რომ ღმერთი არ მიდის სიტყვით, არ მიმართავს სიტყვით, არამედ მიდის ესე მიახლებით. ანუ ღმერთი ფიქრობს, რომ თუ მიხვდება ადამი იმას, რომ მისი მიახლებაც უკვე საკმარისი იქნება ადამისთვის იმის გასაგებად, რომ ღმერთი მასზე ზრუნავს, მაშინ არც იქნებოდა საქმრის სიტყვა თუ ადამს ათხა. მაგრამ როდესაც ადამმა ღმერთის ეს მოსვლა, ესეთი მოწყალებითი გამოცხადება ღვთის სამოთხეში ვერ დაინახა სწორად, ამის შემდეგ ღმერთს რჩება უკვე მეორე გამოსავალი, ადამის გამოსაფხიზლება, და ამ დროს ეუბნება ადამს ადახა. ადამს ადახა ამ სიტყვას წმინდა მამების შემდეგ მეილად განმარტავენ და ამბობენ, რომ ღმერთმა დანამდვილები და ზუსტად იცოდა თუ ადამი სად იყო, მაგრამ თვითონ ეს კითხვა ადამს ადახა, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამს მოუწოდებს აღსარებისკენ, ადამს მოუწოდებს იმისკენ, რომ ადამმა გააიაზროს, დაინახოს ზუსტად რა მდგომარეობაშია. ანუ ეკითხება ადამ რა მდგომარეობაში ხარ. მაგრამ ხედავთ, რომ ადამი ღვთისგან ამ მოწყალებასაც აღებულობს და ის აბრალებს ცოდვას დედაკაცს და ეუბნება ესეთ რამეს, რომ დედაკაცი, რომელიც ჩემ მომეცი, მან მაცდუნაო. დედაკაცნა როდესაც მივიდა ევასთან ღმერთი და ეკითხება, რაი ესე ხავ, ანუ იგივე კითხვა ეს სად აგემართა, დედაკაცი ამ დროს არასაკუთარ თავს აბრალებს ამ ცოდვას, არამედ აბრალებს გველს და მთლიანად ადამიანს და ევას მომდინარე აქედან თავიანთი ცოდვა დააბრალეს შემოქმედს. რატომ მივიდა ღმერთი ორივესთან ცალ-ცალკე? ხედავთ, რომ ცალკე მივიდა ღმერთი ადამთან და ესერი ცალკე მივიდა ღმერთი ევასთანაც. ეს იმას ნიშნავს, რომ ორივეს ცოდვა ეს იყო პიროვნული ცოდვა. ანუ პიროვნული ცოდვა ნიშნავს იმას, რომ ადამის ცოდვა ეს არ დანაპირობებდა ევას ცოდვას და არც ევას ცოდვა დანაპირობებდა ადამის ცოდვას, არამედ ორივესთან და ამ ადამთან და ევასთან მიმართებაშიც მათი ცოდვა მხოლოდ და მხოლოდ პიროვნულია. ამის შემდეგ ხედავთ, რომ ღმერთი თუ როგორც ჯის გველს, თუ როგორც ჯის დედაკაცს და თუ როგორც ჯის ადამს. გველის დასჯაზე არის ესეთი სწავლება, იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ღმერთმა რომ გველი დასაჯა, ეს ნიშნავს იმას, რომ აი როგორც მოსიყვარული მამა როდესაც დაინახავს, რომ საკუთარი შვილი ვიღაცამ იარაღად განგმირა, ამ დროს ადგება და იმ იარაღს ნამსხვრევებად აქცევს. ამითაც არის გამოცხადება, ამითაც არის განცხადება ღვთისგან იმისა, რომ გველი სასჯელი ეს არ იყო რამე ღვთისგან ანგაბრაზებით, ან იმით, რომ ღმერთი თითქოს და განრისხდა და დასაჯაგველი, არამედ აქაც ჩანს ისევ ის დიდი მოწყალება, რომ ადამიანს ამით შეეცნო ის, თუ როგორ უყვარდა ღმერთს ადამიანი. იმიტომ რომ როდესაც მაგალითად შვილი, რომელიც სხვამ დააზიანა იარაღით და მივა მამა და იმ იარაღს დაამსხვრევს და იმ იარაღს ესე ვთქვათ დაამტვრევს, ამით უკვე შვილმა უნდა დაინახოს ის, თურმე როგორ ზრუნავს მასზე მამა და როგორ უყვარს მამას ეს შვილი. აი ესევე გველის დასჯაც ეს იყო ღმერთის მოწყალების გამოვლინება ადამიანის და ადამის მიმართებაში, მაგრამ ვერც ადამმა და ვერც ევამ ეს ვერ გულისხმობს. დედაკაცის სასჯელი არის შემდეგი, როცა მივიდა ღმერთი, ესე უთხრა დედაკაცო, იყოს ღვთისაშენისა მიმართ მიქცევაშენი. რას ნიშნავს ეს სიტყვები? ამ სიტყვების გამარტებას ამბობს ეფრემასული და ამბობს ესეთ რამეს, რომ როდესაც ევა პიროვნა იხმია ნაყოფი და როცა ატყუებს მას ეშმაკი და ეუბნება, რომ თუ მიიღებს ამ ნაყოფს, ის ღმერთის მსგავსი გახდება და ღმერთისნაირი გახდება. აქ უკვე ევა პირველი ცდილობს გახდეს ღმერთი. ანუ ეფრემასური ამბობს, რომ ევას არ უნდა იყოს მისი თავი ადამი, არამედ მას უნდა, რომ თვითონ გახდეს ადამის თავი.
იმიტომ რომ რეალურად არსებობდა ევას წინაშე ორი არსება, პირველი ეს იყო ადამიანი, მისი თავი და მისი გამგებელი და მეორე იყო კიდე ადამზე უპირატესი ღმერთი. მაგრამ როცა მე ვამ, როდესაც ევა ცდილობს რომ პირველი იხმიოს ეს ნაყოფი, ეს ნიშნავს იმას, რომ მას სურს რომ ამაღლდეს ადამზე მაღლა. ამის შემდეგ მივიდა ევა და მიართვა ეს ნაყოფი ადამს. აქედან გამომდინარე ევა ცდილობდა იმ იერარქიული წესრიგის დარღვევას, რაც ღმერთმა შექმნა. იმიტომ რომ ვიცით, რომ ადამი იყო თავი ევასი და ადამის თავი იყო ღმერთი. აქედან გამომდინარე ღმერთი თუ შემხედავ ევას კი არა ჯის, არამედ ისევ მოუწოდებს იმ პირველი მდგომარეობისკენ, რომელ მდგომარეობაშიც ღმერთმა შექმნა ევა და ეუბნება, რომ ქმისა შენ ისა მიმართ იყოს მიქცევა შენი. ანუ ეუბნება, რომ იცოდე, რომ შენი თავი არის ადამი. ხოლო მეორე ადამის სასჯელი არის ესე, რომ ადამს ეუბნება მიწახარ და მიწადვე მიიქეც. ესეც ნიშნავს იმას, რომ როცა ადამმა ღირსეულად ვერ დააფასა ის, რომ ის იყო ღვთის ხატება და ის იყო ღვთის მსგავსი არსება, ამის შემდეგ ღმერთი უკვე იძულებულია, რომ ადამი დამდავდეს ამისათვის, უთხრას მას, რომ მიწახარ და მიწადვე მიიქეც. ანუ სინამდვილეში ადამი ნამდვილად თავის თავში ატარებდა ამ მდგომარეობას, ის ხორცით იყო მიწა და მიწის მსგავსი, მაგრამ ის სულით იყო ღმერთის და ღმერთის მსგავსი. და როდესაც მან ვერ დააფასა ღმერთის ხატება, რომელსაც თავის თავში ატარებდა, ამ დროს დასამდაბლებლად ღმერთი უნება, რომ შენ ხარ მიწა და ამით გამოხიზდი და ამით მიხვდი იმას, რომ შენ არ ხარ ის დიდი არსება, რომელსაც ესე ადვილად მოგიდეს მარადიული ღმერთობა. არის ესეთი სიტყვებიც, რომ როცა ღმერთმა უკვე ადამი და ევა დასაჯა, ამბობს ესეთ ღმერთს, რომ აჰა და მიქნა ვითარცა ერთი ჩვენთაგანი მეცნიერ კეთილისა და ბოროტისა. ამის შესახებ არის ორნაირი გაგება. ერთი წმინდა მამები ეფრემ ასური, იოანე ოქროპირი ამბობს ესეთ ღმერთს, რომ ეს სიტყვები ნიშნავს იმას, რომ თითი ღმერთმა შეახსენა ადამს და თითქოს დააახსენებს ესეთი სიტყვებით, რომ ნუ თუ გახდი შენ ისეთი, როგორიც ღმერთია. მაგრამ მეორე განმარტებაც არის ესეთი, რომ ამაზე ამბობს ანასტასი სინაიტი, რომ აქ არის უკვე განკაცების საიდუმლოზე საუბარი. ანუ აჰა ადამი გახდა ერთი ჩვენთაგანი, ეს იმას ნიშნავს, რომ როცა ღმერთი განკაცდა და მან შეიმოსა ადამიანური ბუნება, ამ დროს ნამდვილად ადამიანი უკვე გახდა ერთი ღმერთთაგანი, ანუ ადამიანი უკვე მიემსგავსა ღმერთს. განდევნა 6-დან არის შემდეგი შემდეგნაირად წმინდა მამები განმარტავენ ესე, რომ როცა ღმერთმა განდევნა ადამი 6-დან, ესე წერია, რომ განავლინა იგი მუფალმა ღმერთმა 6-სა და საშვებელისა საქმე ქვეყანისა, რომლისაგან მიღებული იქნა, და განხარდა ადამ და დაამკვიდრა წინაშე საშვებელისა 6-სასა და დააწესა ქერუბიმნი და მომთხინარე მახვილი იქცევისა, დაცვა ზასახისა, ცხოვრებისასა. რას ნიშნავდა ესე 6-ის განდევნა ადამის და ევასი? აქაც წმინდა მამები ამბობენ, რომ ეს არ არის ღმერთის სასჯელი, არამედ აქაც უნდა გულისხმობთ ღმერთის მოწყალება. იმიტომ რომ როცა ადამი დაეცა 6-ში, როცა ის 6-ში უკვე კარგავს ღმერთის მართალხედვას და ღმერთს ემალება ხის უკან, და როდესაც მივიდა ღმერთი და მოუწოდებს სიყვარულით ადამს ისევ აღსარებისკენ, ამ დროს ადამი ემალება ღმერთს, ადამი ევას აბრალებს ცოდვას, ევა გველს აბრალებს და მთლიანობაში ორივე არსებამ ცოდვა დააბრალეს ღმერთს. და აქედან გამომდინარე მხოლოდ ერთადერთი საშუალება რჩება ღმერთს ადამის მიმართებაში ის, რომ ის გაუშვა 6-დან და დაამკვიდრო 6-ის წინ. ეს სიტყვაც, ესეც ნიშნავს 6-ის წინ დაამკვიდრება იმას, რომ ღმერთმა არასრულად დანაშურა 6-ის ხსოვნას ადამიანი, არამედ 6-ის წინ დაამკვიდრა. ანუ ის, რომ ღმერთმა 6-დან გაუშვა იმიტომ, რომ მიხვდეს ადამი თუ რა დიდი ნეტარება დაკარგა და ამით მას შეინანოს ეს, და 6-ის წინ დაამკვიდრებაც ნიშნავს იმას, რომ
ღმერთი სამოთხისწინ აკვირდებს ადამს და ეუბნება ამითაც იმას, რომ იცოდე, რომ არაშობს და ჯერ კიდევ სამოთხისგან. ანუ თუ გეკნება ჭეშმარიტი სიმამული, თუ გეკნება ჭეშმარიტი განცდა იმის, რაც დაგემართან, შენ შეძლებ ისევ სამოთხეში შემოსვლას. ეს ორი არსება, რაც ღმერთმა სამოთხის წინ დააყენა, ეს ნაჩვენებია ქერუბიმი და მომთხინარი მახვილი. ესეც ნიშნავს იმას, რომ ქერუბიმი ეს არის ანგელოზი, უმაღლესი ანგელოზი, ხოლო მომთხინარი მახვილი ეს არის ესეთი ცეცხლოვანი მახვილი. რატომ იქნა ღვთისმიერ ეს ორი რამე დადგენილი სამოთხის კარებთან? ამითაც არის ის განმარტება, რომ ქერუბიმი ნიშნავს იმას, რომ უკვე ადამი ვერაფრითვე შევა სამოთხეში, თუ ის ქერუბიმზე მაღალი არ გახდება. ანგელოზი უფრო მდგომარეობაში უნდა დადგეს იმისათვის, რომ მისთვის სამოთხის კარი გაიგოს. და ვხედავთ, რომ ამას მხოლოდ და მხოლოდ აკეთებს განკაცებული ღმერთი, როცა ის განკაცდა, მოვიდა ამთებმა და შეიმოსა ადამიანური ბუნება. ამ დროს ვიცით, რომ იესო ქრისტე ეს არის ღმერთკაცი, რომელიც თავისთავად აღმატებულია ნებისმიერ ანგელოსთან, ნებისმიერი ანგელოზისგან და თავისთავად ქერუბიმისგან, და ვინც შეაღო სამოთხის კარი, ეს არის იესო ქრისტე. ანუ ქერუბიმზე უპირატესმა არსება და აქედან გამომდინარე უკვე ეძლევა ადამიანს, რომ ის შევიდეს სამოთხეში. მაგრამ მეორე, ეს ცეცხლოვანი მახვილიც ნიშნავს იმას, რომ რამდენადაც პირველი არის ქრისტე სამოთხის კარის გამგები, ამასთანავე ადამიანმა ამ ცეცხლოვან მახვილში გულისხმობა ის, რომ ადამიანმა პირადად უნდა იღვაწოს, ადამიანმა თვითონ უნდა მოიმუშაკოს, მან თავისი ღნებები ამ ცეცხლში უნდა დაწვას, იმ ამ ცეცხლში უნდა გამოიწვრთოს და ესეთი წმინდა უნდა შევიდეს სამოთხეში. კირილე იერუსალიმელი ამბობს ესეთ რამეს, რომ თუ შევხედავთ ღმერთის სასჯელს, ვერ ვიტყვით, რომ ის არის სასჯელი, ის არის საზღაური იმისა, რაც ადამმა და ევამ ჩაიდინეს. იმიტომ რომ ვხედავთ, რომ ადამი ესეთი წმინდა, ესეთი მართალი, ესეთი სრული ხატი ღვთისა, რომელიც ღმერთს განუდგება, ამის შემდეგ მისი სასჯელი მხოლოდ და მხოლოდ ის იყო, რომ ის ღმერთმა სამოთხის წინ დაამკვიდრა. და მეორე, ისიც, რომ კირილე იერუსალიმელი ამბობს კაინზეც, რომ როცა კაინმა თავისი ძმა აბელი მოკლა და ესეთი უმძიმესი ცოდვა ჩაიდინა, ამ დროს ღმერთმა ესეთი სიტყვები დასაჯა კაინი და უთხრა, რომ ამ ქვეყანაზე იქნები მაწანწალა. ანუ კირილე იერუსალიმელი ამბობს, თუ შევადარე კაინის ცოდვას სასჯელთან, რა თქმა უნდა ვიტყვით, რომ ეს არ არის, ეს სასჯელი არ არის იმისაზღაური, რა გოროტება და ცოდვაც მან ჩაიდინა. სამოთხეში ხედავთ, რომ იწყება ადამიანისთვის ჯოჯოხეთი და უკვე განკაცების შემდეგ, როცა ღმერთი ჩადის ჯოჯოხეთში ადამთან და ჯოჯოხეთიდან ამოყავს ადამის სული და ადამი უკვე მიყავს სამოთხეში, ხედავთ, რომ ადამისთვის უკვე სამოთხე იწყება ჯოჯოხეთიდან. ესეც იმას ნიშნავს, რომ სამოთხეში ყოფნა, ეს არის ცნობიერი ყოფნა ღმერთთან, ეს არის ღმერთის გაგება და ჯოჯოხეთი, ეს არის ღმერთის უცოდინრობა, ღმერთის ვერგაგება და მისი სიყვარულის არ მიღება. იმიტომ რომ იყო სამოთხეში ადამი, მაგრამ დაკარგა სამოთხე, ეს იმას ნიშნავს, რომ იყო ღმერთთან, მაგრამ ვერ გაიგო ღვთის. და აქედან გამომდინარე, სამოთხიდან გადადის ჯოჯოხეთში, მაგრამ იყო ადამი ჯოჯოხეთში და როცა განკაცებული ღმერთი ჩავიდა მასთან და უქადა და მას ხსნა, ამ დროს თვითონ ხატებზეც არის ეს ნაჩვენები, როგორა ადამს აღმართული თავისი ხელები ხსნელისკენ, ანუ ქრისტესკენ, და აქ ჩანს ის, რომ როგორ გადადის უკვე ჯოჯოხეთიდან ადამი სამოთხეში.